საქართველოს ერთგულია ყველა იმ საერთაშორისო ვალდებულების, რომელიც ითვალისწინებს ქვეყანაში დიპლომატიური კორპუსის სრულფასოვან შეუფერხებელ ფუნქციონირებას და იცავს ვენის კონვენციის პრინციპებს. ოფიციალური თბილისი კარლ ჰარცელს პასუხობს ის, რაც ოპოზიციისათვის დიპლომატიური სკანდალია, მართველი გუნდისთვის ბუნებრივია. საუბარია ევროკავშირის სათავო ოფისში ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით საქართველოს ელჩის დაბარებაზე. შეხვედრის მიზანი საკითხში გარკვევა იყო. გამოძიება ამ დრომდე მიმდინარეობს და სოფო ბერიძია პირდაპირ ეთერში. Хотя амдромде мцირია ინფორმაცია ვახტანგ მახარობლიშვილისა და ევროკავშირის წარმომადგენლების შეხვედრის შინაარზე, მათ შორის უცნობია ისიც, რომ ის კონკრეტულად ვინ უმასპინძლა ბრიუსელში საქართველოს ელჩს, რადგან ცნობილია, რომ ევროკავშირის უმაღლესი თანამდებობის პირები სწორედ ახლა ნიუ-იორკში გაეროს გენერალურ ასამბლეაზე იმყოფებიან. მანამდე კარ ჰარცელმა ისაუბრა პირველად ამ თემაზე, ის არის სწორედ ამ ინფორმაციის პირველ წყარო და როგორც გითხარი ჟურნალისტებთან, მას ამ შეხვედრის დეტალები ლებზე არაფერი უთქვამს, ისევე როგორც დეტალები მედიასთან არ უთქვამს, ასევე არც საგარეო საქმეთა სამინისტროს. ზოგადად ფარული ჩანაწერების საქმეზე ელჩი ამბობს, რომ ის ხედავს ვენის კონვენციის დარღვევის ნიშნებს. რაც შეხება მართველი პარტიის პოზიციას, ქართულ ოცნებას კარ ჰარცელის განცხადების ერთი კონკრეტული ნაწილი არ მოეწონა, მაშინ როდესაც სახელისუფლებო გუნდი ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავს ფარული ჩანაწერების საქმეზე პარტნიორებისათვის ინფორმაციის მიწოდებაში. Brüsselma Tbilisi'sgan ganmartebebi moitkhova paruli chanazerebis sakmeze gushin Evrokavshiris ofishi Sakartvelos elchi daibares. Medias es Tbilisi Karl Hartzelma utkhra, romelsats ar daukonkretebia, vin shekhta Vakhtang Makharoblishvilis, tumtsa evropeli diplomati ghia da ambobs, rom Brüsseli am sakitkhs seriozulad udgeba, radgan chdeba kitkhvebi Venis im konventsiidan gamomdinare, romelits diplomatiur urtiertobebs gansasqrovs. Ჩვენ არ მივიჩნევთ ამას ბუნებრივად, რომ ახლო მეგობარი და პარტნიორი, როგორიც არის საქართველო, ჩართულია მსგავსი სახის აქტიობაში ჩვენს წინააღმდეგ. ამიზეზით გუშინ საქართველოს ელჩი ევროკავშირში დაბარებული იყო შეხვედრაზე ბრიუსელში ევროკავშირის სათაო ოფისში, იმისათვის რათა პოზიციები ყოფილიყო გარკვეული და შემდგომ ნაბიჯებზე იყო საუბარი. ელჩის ამ განცხადების შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტროში ბრიუსელში გამართული აუდიენციის თაობაზე მხოლოდ ისთქვეს, რომ ვახტანგ მახარობლიშვილმა ევროკავშირის წარმომადგენლებს მიმდინარე გამოძიების შესახებ სრული ინფორმაცია მიაწოდა. უცხების პრესისა და ინფორმაციის დეპარტამენტი წერს, რომ საქართველო ვენის კონვენციის პირობებს იცავს. ჩვენ ვალდებული ვართ დაველოდოთ გამოძიების შედეგებს, ვიდრე მოვახდეთ მედიაში გავრცელებული მასალების უტყუარ ფაქტებად დეფინიციას. Zogadat Sakartvelo ertgulia qvela im saertashoriso valdebulebis, rats ithvalisinebs kveqanashi diplomatiuri korpusis srulpasovan sheuperkhebel funktsionirebas da itsaps Venis konventsiis printsipebs. Tbilisshi opozitsia ambobs, rom kveqana diplomatiur skandalshia, khelisuflebis oponentebi partnerebtan urtiertobis gapuchebas prognozireben, atskhadeben imasats, rom akhla ukve Sakartvelos evropuli momavali saptkheshia. Elchi rovar datsmunebuliqo. Რო კრებში ამოკითხული და მის მიერ წარმოებული ასეთო საუბარი სხვადასხვა პირებთან არ არის იდენტური მერწმუნეთ ამ ადამიანს ელს არ დაიბარებდნენ. ევროკავშირის წევრობის მოსურნე ქვეყნის სპეცსამსახურები ასე აღვირახსნილად არ უნდა იქცეოდეს. რა თქმა უნდა, ამის გამო მათ პროტესტი გაუჩნდათ. ეს არის ჩვენი ევროპული მომავლისთვის დამაზიანებელი. ევროკავშირის ოფისში ელჩის დაბარებას მწავე და არაღიქვამს ხელისუფლება, უფრო მეტიც ქართული ოცნებისთვის ბუნებრივია, რომ პარტნიორებს ინფორმაციის მიღება სურდათ. სახელისუფლებო გუნდი ამბობს, რომ აუცილებელია ფარული ჩანაწერების საქმეზე მართველი პარტიიდან დღეს ევროკავშირის ელჩს განცხადების შინაარსის ერთი ნაწილი დაუწუნეს. ყველაფერს უნდა მოეფინოს ნათელი, ვინ რა ინფორმაცია გაიტანა, რა იყო ავთენტური. რაც შეეხება კონკრეტულად ელჩის განცხადებას, მე არ ვარ დიპლომატი და შეიძლება ვერ ვერგები ბოლომდე ამ საკითხებში, მაგრამ დიპლომატიურ სტანდარტებს ოდნავ მე მგონი იყო ასწნელი მითუმეტეს სამ წინასაარჩევნო პერიოდში ეს განცხადება. ის სიმართლე, რაც დადასტურდება, ჩემი გონივრული მოლოდინია, რომ ჩვენს ოპონენტებს ნამდვილად არ მოეწონებათ, უბრალოდ მათ გარისკეს და ეს ყველაფერი დაგეგმეს, განახორციელეს არჩევნებამდე ცოტა დროით ადრე, როცა გამოძიება ვერ მოესწრებოდათ. ასეთ პირობებში, როდესაც სამწუხაროდ მედიის მხრიდან ხდება უკვე მერამდენე დღე არის ამ საკითხით ასე ვთქვათ აჟიტირება, რა თქმა უნდა განმარტებებს ვაძლევთ. ფარული ჩანაწერების საქმეზე გამოძიება პროკურატურამ 14 სექტემბერს დაიწყო. ძიება კერძო კომუნიკაციის საედუმლოების დარღვევის ფაქტზე მიმდინარეობს.